ვინათმეს ეკუთრეთ ამხანა გობების განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ქუთაისში სადარბაზოების კეთილმოწყობა მიმდინარეობს. პროგრამა თანადაფინანსების პრინციპით ხორციელდება. 90% ადგილობრივი თვითმმართველობა, 10% კი მოსახლეობა ფარავს. სამუშაოების ტენდერში გამარჯვებული სამი კომპანია: შეპესე გიან 2011, შეპესე GIC და შეპესე ნიუ იბერია ხორციელებს, რისთვისაც ბიუჯეტიდან 821.813 ლარი ხარჯება. ქალაქის მასშტაბით დაახლოებით წლევანდელი პროგრამით 62 საცხოვრებელ სახლში ვასრულებთ ამ სამუშაოებს და ზოგადად 180-190-მდე სადარბაზო იქნება დასრულებული. ფაქტიურად დასრულების პროცესშია სამუშაოები, დარჩენილია სულ რამოდენიმე ერთეული სახლი, რომელიც დასრულდება ალბათ 2-3 კვირის განმავლობაში და ეს პროგრამა წელს ამით ამოიწურება. ხარისხენად გვიკეთება ყველაფერი, მადლობას უხდით მერიას და აი ვინც გვიკეთებს უყველას. რა ვიცი, კმაყოფილებია, სულ ყველა მეზობლები კმაყოფილები ვართ.